წინა საარჩევნო ამნისტია როგორც პოლიტიკური მანიპულაციის ინსტრუმენტი. რამდენიმე კვირის წინ ქართულმა ოცნებამ დაანონსა მასშტაბური ამნისტიის შესახებ, ხოლო 19 ივლისს პარლამენტმა პირველი მოსმენით დაუჭირა მხარი კანონპროექტს. საპარლამენტო განხილვის დროს ქართულმა ოცნებამ ასევე გააჟღერა, რომ საბოლოო მხარდაჭერა კანონპროექტის მოხდებოდა უკვე საშემოდგომო სესიაზე სექტემბერში. ზოგადად ამნისტია არის ჰუმანური აქტი და წარმოდგენილი კანონპროექტიც მეტწილად ითვალისწინებს ბალანსს საჯარო და კერძო ინტერესებს შორის. თუმცა ასევე რამდენიმე გარემოება ცალსახად მიუთითებს, რომ ამ შემთხვევაში ამნისტიის კანონპროექტის ინსტრუმენტალიზება ხდება პოლიტიკური მიზნებით. პირველი გარემოება არის კანონპროექტის ინიცირების დრო. კანონპროექტი წინა საარჩევნო კონტექსტში დაინიცირდა, ხოლო მისი ავტორები ამბობენ, რომ მისი საბოლოოდ მიღება მოხდება არჩევნებამდე ერთი თვით ადრე სექტემბერში. ეს ყველაფერი იმ ფონზე, როდესაც ამნისტიის დასაბუთებად ჩვენ ვკითხულობთ ყველა იმ გარემოებას, რომელიც მანამდე ცნობილი იყო. ანუ არანაირი ახალი კვლევა, არანაირი ახალი მტკიცებულება ბოლო პერიოდში არ გამჟღავნებულა, რომელიც სწორედ ახლა დაასაბუთებდა ამნისტიის აქტის მიღების საჭიროებას. პირიქით, ყველა ის პრობლემა, რომელიც მანამდე არსებობდა სისხლსამართლის მართლმსაჯულებაში, იქნება ეს პატიმრების ჭარბი რაოდენობა, ციხეების გადატვირთულობა თუ ზოგადად სისხლსამართლის მკაცრი პოლიტიკა, აქამდეც კარგად იყო ნაცნობი ხელისუფლებისთვის. ყველა ამ სისტემური გამოწვევის საპასუხოდ ხელისუფლება დგამს არა სისტემურ ნაბიჯებს, არამედ ერთჯერადი ამნისტიის აქტით ცდილობს მოაგვაროს ეს პრობლემა, რომელიც როგორც წესი ისედაც უკავშირდება ხოლმე პოლიტიკურ კეთილნებას. მეორე გარემოება არის ამნისტიის ფარგლები. კანონპროექტი ჩამოთვლის იმ მუხლებს, დანაშაულებს, რომლებზეც არ ვრცელდება საშეღავათო პირობები. როგორც წესი, ეს დანაშაულები არის მაღალი საზოგადოებრივი საშიშროების, მაღალი სახელმწიფოების მქონე, თუმცა ამ რიცხვში შედის ისეთი მუხლების დანაშაულებიც, რომლებიც ხშირად გამოიყენება ხოლმე აქციებზე დაკავებული მოქალაქეების წინააღმდეგ. მაგალითად, ამნისტიის საშეღავათო პირობები არ შეეხება მქონების ჯგუფურად დაზიანების დანაშაულს. არ შეეხება მაგალითად გზის გადაკეტვის ან სხვა სტრატეგიული ობიექტის ბლოკირების დანაშაულს. რეალურად კი სწორედ ამ უხლებით იმდინარეობს ხოლმე გამოძიება ისეთ აქციებში მონაწილე პირებზე, რომლებიც მიმართულია მთავრობის საწინააღმდეგოდ. კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, ამნისტია დაანონსდა არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე, ანუ საკითხი გაჩნდა პოლიტიკურ დღის წესრიგში, ხოლო მისი საბოლოო მიღება იგეგმება უკვე არჩევნებამდე დაახლოებით ერთი თვით ადრე, რაც ცალსახად მიუთითებს ამ აქტის წინასაარჩევნო პოლიტიკური მიზნებით გამოყენებას. რომ შევაჯამოთ, ზოგადად ამნისტია ცხადია არის ჰუმანური აქტი და ის ცალსახად გააუმჯობესებს მჯავრდებულების უფლებრივ მდგომარეობას და ასევე განტვირთავს პენიტენციურ სისტემასაც. თუმცა ამნისტიის პოლიტიკური ინსტრუმენტალიზება არის სახიფათო პრეცედენტი, რადგან ამ გზით ხელისუფლება სამართლებრივ ინსტრუმენტს უქმდებარებს პარტიულ ვიწრო ინტერესებს. და ამის ერთ-ერთი პრობლემური გამოვლინება ისიც არის, რომ ამნისტიის საშეღავათო პირობები არ ვრცელდება ისეთ მოქალაქეებზე, რომლებიც უპირისპირდებიან ხელისუფლებას.